რაც ჩანს. მოდი შტომართან ერთად გადავიდეთ. დეკანოზი სპირიდონსკი ფორიშვილი გვერდთობა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა. ბილოცოდ გაგახაროთ ბაღალომს. აი ჩვენ რეალურად სამწუხაროა ეგეთი მდგომარეობა, რომ კობახიძე აი საინტერესო და ტრაგიკული განცხადება გააკეთა, რომ და არა მარტო აკე მაგას ხშირად აკეთებენ, რომ უცხო ქვეყნები აქტიურად ლობირებენ საქართველოში სხვადასხვა პარტიებს, აფინანსებენ მათ შორის და შიდა საქმეებში აქტიურად ერევიან და ეს ხო არ არის რაღაც ერთი წლის ამბავი, ეს არის 10 წლეულებია საქართველოს რაც დამოუკიდებლობა მოიპოვა, იმის მერე სულ შიდა საქმეებში უცხო ძალები ერევიან და ისინი გვიწყვეტენ აქ რა უნდა გავაკეთოთ და თქვენი აზრით აი როგორ შეიძლება მოხერხდეს რომ ეგ ტრაგიკული მდგომარეობა მართლა რაც არის ხო ქვეყანაში რომ მართლა ოდნავი სუვერენიტეტი დამოუკიდებლობა მოიპოვა და ჩვენ ქვეყანაში რაც ქართველ ხალხს სურს რეალურად ეგ გავაკეთოთ და ის კულტურული ასე ვთქვათ იდენტობა იქნა შენარჩუნებული თუ გაძლიერებული. მეც მშვიდობა მოგცეთ. დაგლოცო და გაეხარო თქვენმა. საკმაოდ საინტერესო შეკითხვა არის და შევეცდები ვასუფო. ჩვენს ქვეყანაში რეალურად არსებობს ძალიან უბრალოდ კრიზისული სიტუაცია რბილად დათქვამი. პრაქტიკულად ქვეყანა იმყოფება კატასტროფულ მდგომარეობაში და რას გულისხმობ. ერთ მხარეს დგას ერთი ფლანგი, რომელიც ფინანსდება უცხოეთიდან, ეს არის პროდასალური ფლანგი. რომელთა მთავარი მიზანი არის რომ უცხოეთთან დაფინანსებულ გრანტებზე დაჯდნენ და იარსებონ და შეასრულონ თაყუთარი დაფინანსების ნება, ანუ იყვნენ აგენტები დასავლური ქვეყნების. ეს არის ერთი მხარე და მათ თაყუთარი ტელევიზიები და განათლების სამინისტრო პრაქტიკულად მათი ახალი სისტემა განათლებისა მათი ასე შემო მეორე პლანზე ყავს მეორე პლანგი მეორე ზალა რომელიც ხელისუფლებაა რომელსაც ორიენტაცია გააჩნია საერთოდ ორიენტაცია არეული ადამიანების ერთობა არის პოლიტიკური პარტია ანუ რაღაც იდეების იდეა პოლიტიკური იდეის მქონე ერთობა არ არის, დაფუძნებული არის ეს ერთობა 1 მილიარდელის ფულზე. და სინამდვილეში გაყოფილი არის საქართველო ნაცება და კონცება. ნუ ნაცები ცოტა გაიშალე ახლა კოლექტიური ნაცები უფრო ზუსტი სახელია და კონცები. სინამდვილეში შეხო 12 წელიწადია, ბოლო 12 წელიწადია ხელი პარლამენტი მათ უჭირავს და ხელისუფლება მათ უჭირავს და თუ ჩვენ თუ გავესწრებთ ასევე ფაქტს რომ 5 ივლისი 21-ის 5 ივლისი რა ძალადობაზე იყო მაშინ სინამდვილეში არ არის ძალადობა ეგრე ყოფილა იყო პროვოცირებული ამ პროდასალელი ჟურნალისტების მხრიდან და ბიჭები ციხეში დღესაც ზია ხოლო მეორე ამ ფლანგმა ასევე ცოტა ხნის შემდგომ თუ ერთ წელიწადში თუ რა აღარ მასუსტად არის მოახთინა იმდენად არეულობა რომ პოლიციელები დააწვეს ხალხი მკურნალობდა სამართალდამცავი ორგანოები დააწვეს და დაინვალიდეს ადამიანები პარლამენტის შენობაში ეს ბოლოტოს კოქტეილი შეაქეს და არც ერთი ადამიანი ციხეში არ არის ერთი კაცი ყავდა დაჭედილი საერთოდ ის აზე ატოტო დაჭედილი კარგად წარმოუდგენელია ის ერთი კაცი თუ აკეთებდა ყველაფერს რაც მაშინ თბილისის ქუჩებში მოხდა ნუ მე ყოფილა რა ყოფილა მაშინ და სინამდვილეში ქვეყანა გადანაწილებულია. ნახე, ტელევიზიები ამასაც სამი ტელევიზია აქვს, ხელისუფლება მოთხი გონი და ამიმათ კიდე სამი ტელევიზია თუ უსავიოდ ისევე იმათია თუ რაიგი ვიზია და პრაქტიკულად ისინი ერთ ორივე ერთად ანდებში სხვა ზალას უბრალოდ ჯამრთელ ზალას პოლიტიკურ სივრცეზე არ უშვებს. ჯერ იყო და როგორც კი ჩვენი ბიჭები თანათა გაძლიერდნენ. დიახ. ეთიოპიის ოფისების გახსნას მოხდა იმ ფლანგიდან, პროდასალური ფლანგიდან თავდასხმები 20-ში. და რა ხდებოდა? დააგვესხმებოდნენ თავს, გაინახებოდნენ, მოდიოდა ოცნება და თავდასხმელებს კი არ აკავებდნენ, კი არ ყავს. თვითონ აი ვის თავს იცავდა, იმათ აკავებდნენ და აჯარიმებდნენ. მოვიდა შემდგომ გარკვეულ დროის შემდგომ პარტია დაფუძნდა გაატარეს რეგისტრაციაში და როგორც არჩევნები მოვიდა პარტია გააუქმეს. მერე გამოჩნდა ღვთისმსახურ ადამიანი, რომელიც თავის პარტია ქონდა ლევან ჯაჭუა, აჩუქა პარტია ბიჭებს, ის პარტიას გააუქმეს. ნახე, იმათვის ყველაფერი შეიძლება და ჩვენი ფლანგისთვის არაფერი არ შეიძლება.
დემოკრატი არა ყვახი ბარდებიანა შემო ქართველებო რა დემოკრატია ლიბერალებისა და წინარასტების დიქტატურა და ეს შანსი რა გვაქვს რა შანსი გვაქვს შემო ქართველებო არსებობს უ დღეს პოლიტიკური ძალა აი ენერგია ქართველ ხალხში არსებობს კი მაგრამ ეს ენერგია წინააღმდეგობის ენერგია რო არ არსებობს მაშინ შო გავქრებოდით უკვე მაგრამ აი ამ ენერგიის აკუმულირება თუ არ მოხდა პოლიტიკურ ძალაში ძვირფასებო ჩემო ქართველებო პოლიტიკურ ძალაში თუ არ მოხდა ამ ენერგიის აკუმულირება და თავრობაში უბრალოდ პარლამენტში ფრაქციის სახით მაინც არ დაფიქსირდა ამ ეროვნული სულისკვეთების ადამიანების ქრისტიანობის ერთგული ადამიანების სამშობლოში შეყვარებული ადამიანების რომლებიც ათასობით კი არა, ასეულ ათასობით და საქართველოში. არ ვიტყვი რომ მილიონები, მაგრამ ასეულ ათასობით ქართველი ეგეთი. ამე მათი ენერგია თუ არ მოხდა აკუმულირება ენერგიის პოლიტიკურ ძალაში, შედეგი იქნება ნული. ამიტომ ჩვენ ახლა გვაქვს შანსი რისი. როგორც სოლი შეიჭრება ხის მორში და ააყობს ხის მორს, აი ასე სოლივით უნდა მოახერხოთ. რო პარლამენტში ეს ფრაქციის სახით როგორც სოლი შეიჭრეს ეროვნული ძალა ნომერი 8 და ესენი რო გაიპობიან ამაში ისევ არ დარწმუნებული როგორც აი როგორც ახლა ეთერში რო ვიმოდავ ლაპარაკობ რა გაიპობიან ეგენი გაიგლიჟებიან იმიტომ კი არა რომ რაღაცა ესე იმიტომ რომ მათი ორიენტირი ორივე ფლანგის არის ფული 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 ისინი ფლანგი დახამებულები არიან დასავლურ ფულზე და ოცნების აქტივისტები დახამებულები არიან ბიზნეს ფულზე მარტო არა ბიუჯეტის ფულზე იგებენ ტენდერებს და არის საბიუჯეტო ორგანიზაციები დასაქმებულები არიან ოცნების მომხრეები გაიპობიან ის ნახეთ არსებობს პოლიტიკური ცხოვრება საქართველოში ბოლო 30 წელიწად ცოტა მეტი ფულს არ იგებენ და აქტივისტები, აი, ეგრეთ წოდებული აქტივისტები რო არიან კოორდინატორები, ეს არის კრიმინალი, ეს მოსყიდვა სინამდვილეში. ხალხი ელოდება. თვითონ მე მომისმენია ჩემი ყურები. როდი ჩამოივიენ ეს აბატარა ბულივიშონ. ხალხი ელოდება. ახლა ეს არის გასაუბრებები აქვს რაღაცა, რომ ტენდერი დაფქია მაგათ მაგაზინაზე გასაუბრებები აქვს და არ იგებენ რომ როგორ უნდა მოიქცენ აგიტატორების იგი რაღია მაგრამ ხოდა ელოდება ხალხი ფული გააკეთოს არჩევნების წინ და არსებობს პოლიტიკური ძალა რომელიც სადაც ხალხი ერთად შეგრევილია თვითონ იხდის ხალხი ფულს და მეგობრებო თუ ჩვენ შევეცდებით ეს დავაგებიო რატო არ ჯერავთ იმ პლანს რომ ანტიფოს ტელევიზია ჩვენაირი ხალხის მიერ გადახდილი ფულით არსებობს. რომ რაიონებში ოფისი რო იქნება, ხალხი ფულს კრებს და ოფისი ისე ინახავს. ეს რატო არ ჯერავს, იცი? მათი ტვინი არ არის ასე მოწყობილი. მაგრამ და ვერც დაიჯერებენ, არც არის საჭირო ჩვენ ეს დავარწმუნოთ, რომ არსია. ვერ გაიგებენ მაინც. აი შეიძლება მაგალითად ცოტა უხეშედარება, მაგრამ აი ეს ლეკვი რომ ყავს, ყათა ტაზართან ახოს ლეკვი ყავს ძალიან ჭკვიან და გინდა თუ არა წერაკითხვა ისწავლო, ვერ ისწავლე, არა გუნარი. ისი არა გუნარი ხალხს, რომელიც ფული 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 ესა ორიენტირებული, შეიძლება თუ არა არსებობდეს მის მეზობლად ადამიანი, რომელიც ზათა გაიყოს უკანასკნელი პენსია, უკანასკნელი თანხა, რომ იარსებოს ტელევიზია, მაშინ ესაც 9 ტელევიზია არის გათავისებული. 8 ნომრის პარლამენტში დიდი ფრაქციით გასვლა ნიშნავს არა მარტო უბრალოდ ეროვნული ძალის დაფიქსირება პარლამენტში პოლიტიკურ ტრიბუნასთან, არამედ როგორც მინიმუმი შემოდგომაზე, რაც ეშინია ხელისუფლებასთან დაახლოებულ ადამიანებს და ლოგიკურიც არის შიში. დედა რა გვეშველება რო დაამხო ნახავთ არობა, აი ზურ მე ამას ჩემ პატაზიას კი არ ყვები. მოსვენილი მაგ და ვინცაც ამას საუბრობენ მეგობრებო რაიონის მასშტაბის პირველი პირები ერთმანეთში.
ვიღაცა რიგითები კი არა, სოფელი გლეხები რო არიან, რაიონის მასშტაბის საკრებულოსო და გამგობის ხალხი, რომ მართლა რა შემდგომაზე დააყრა, რა გუშელება, მე რა გავხნან. და ეს ბუნებრივი შიშია, ერთადერთი ძალა ალტიბუარი. ნუ ახლა ბარემა ალტიბუარს ყველაზე დაადეგ შედალოცულო, მაგრამ მაგის უნარი რო კონდეს, ანდონეზე კი არ მიიყვანებდა, თქვა უნარი ძალა მაგის. ერთ აჯერეთ აცილებული იქნება სისხლის ზღვა, ალტიპოს, ანუ ნომერი 8 კონსერვატორი მოძრაობის დიდი ფრაქციის გასვლა, ვეღარ გაპედავენ, ანუ ალბათობა, მოდი ზუსტად რომ თქვა, ალბათობა იმისა, რომ ისინი შეესწრნენ გადატრიალებას, მიუახლოვდება ნულს. რაც უფრო დიდი იქნება, შეხედე რასაც მეუბნება მათემატიკურ ტერმინს გამოვიყენებ, რაც უფრო დიდი იქნება ფრაქცია კონსერვატორების, მით პირდაპირ პროპორციულია ეს კონსერვატორი ფრაქცია გადატრიალების განულებასთან. პირდაპირ პროპორციულია, რაც უფრო პატარა იქნება, ალბათობა უფრო მეტი იქნება გადატრიალების და უბედურების. და მინიმუმი სისხლის ზღვას აუცილდებით და მაქსიმუმი ქვეყანაში გამოჩნდება ეროვნული სულისკვეთების ზალა, რომელიც მომავალში კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს ქართველ ერში მუხს. თქვენ ეხლა სწორად საუბრობთ. აი რა გვემართება, როცა ფეხბურთში ვიგებთ, ან თქვა ჭიდაობაში ვიგებთ, რა გვემართება ხალხს? ხალხი ტირის. ტირის და მაშინ რომ შეამოწმოს გამოუკიდებელმა ფსიქიატრულმა ექსპერტიზამ, ჯარხელი არ არის მაშინ ადამიანებს კარგი გაგებითო ბაბა. მეც მათ შორის ვარ. ხალხი ჩუმა ტირია. და რატო ტირია ძით? ჩვენ გვენატრება ეროვნული გამარჯვების განცდა. აი ეს არის მიზეზი. და როგორც ის პროცესი დაიწყება, ხალხის სიხარულ საზღვარი არ ექნება, მაშინ მუხტი იქნება ისეთი, რომ ვერ წარმოგვიდგენია. ამიტომ თუ ვინმეს გინდათ შემოვიფასებო, საქართველო ფეხზე დადგეს, გადარჩეს და უბრალოდ გადარჩეს კი არა, ჩვენს რეგიონში გახდეს წამყვანი ჰეგემონი სახელმწიფო, რომელიც დიდი შანსი გვაქვს პარლამენტში, რაც შეიძლება მეტი კონსერვატორი. ეს არის ფორმულა გადარჩენისა. წინააღმდეგ შემთხვევაში მოემზადეთ საქართველოს ბახმუტიზაციისათვის და მერე უკვე თითებზე კბენა თეთა რატო დავისაჯეთ? იმიტომ დავისაჯეთ, რომ გათახსირებულები ვიქნებით, უზნეოები ვიქნებით, ვიქნებით ღვთის გმობელები. თუ მივიღებ ლოგიკურ შედეგსაც, ყველაფერი სამყაროში არსებობს მიზეზ შედეგობრივი კავშირი. არსებობს ეს. ცეცხლს შეყოფ, დაიგეწება ხელი. სიმაღლა თუ კარგ მოხდები, დაიმტვრევი, ძალიან მარტივია. თუ გაგრძელდა ეს ლიბერალური ფრთების, აი აგრესიული ლიბერალების და ეს ფარისევლების, ოცნება ფარისევლების, აი საზიზღარება ჯერ საკითხავი ისა, რომელი უფრო საზიზღარია ღვთისთვის. ეს აგრესიული ლიბერალები თუ ეს ორიენტაცია გაურკვეველი ოცნება, პოლიტიკური ორიენტაცია გაურკვეველი ოცნები წარმოადგენენ, რომელი უფრო საზიზღარია ღმერთისთვის. მე ვფიქრობ, რომ ეს გაურკვეველი ორიენტაციის ხალხი უფრო საზიზღარი და მიუღებელია უფლისთვის. ისინი ქმარ პირდაპირ ღიათამობენ საკუთარ პოზიციას, რომ ტრები არიან ქვეყნის და უნდათ ქვეყნის უკრაინიზაცია, ომში ჩართვა და აუცილებლად სამიზნედ უნდა ვეობოთ სოფლიოში ერთ-ერთ უდიდეს სახელმწიფოს. პატარა სახელმწიფო მაინც არ მეუწევს და დაუმრავ. არა, ყველა ზე სახელმწიფო, რომელიც იმას უნდა შეაჯახო ქვეყანა. და თუ ეს ვერ გადალახა ქართველმა ხალხმა და ვერ გააცნობიერა, რა უბედურება გველოდება? კი, ნუ 20%-მა რო გადალახოთ, საკვალეთ რო გადაჩენილები ვარ, მაშინ ლოგიკური შედეგები იქნება. ანუ ჩვენი არჩევანია, გავხდით ქვეყანას ბახმუტად ვახცევთ, და ასევე ჩვენი არჩევანია, გავხდით თუ არა ჩვენ სახელმწიფოს დამოუკიდებელს, ნამდვილ დამოუკიდებელს და რეგიონში ჰეგემონ ქვეყანა. ჰეგემონ ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა, დეკანოზი სპირიდონოვსკი ფურიშვილი იყო ჩვენთან სტუმრად.